გამარჯობა. მოგესალმებით ყველას. შუადღე მშვიდობისა. ხელთ მაქვს ევროკავშირის მიერ შემოთავაზებული დოკუმენტი, რომელიც საკმაოდ გრძელი და სერიოზული დოკუმენტია. ეს არ არის მხოლოდ ის 6 პუნქტი, რომელიც თავიდან ვნახეთ. საკმაოდ ღრმად არის ჩაშლილი რამდენიმე თავში ის შემოთავაზებები, რომელიც აქვს ევროკავშირს. მინდა ძალიან მოკლედ თქვა ჩემი პოზიცია, რომელიც იცით, რომ არის დამოუკიდებელი ყველა სხვა პოლიტიკური ძალისგან და არის მართალი, მიუხედავად იმისა, მოწონს თუ არა ეს სიმართლე ვიღაცეებს. ეს არის ხაზი, რომელიც მე მაქვს არჩეული და ეს არის ხაზი, რომელსაც ვაპირებ რომ გავყვე მოლომდე. დამოუკიდებელი და მართალი. პირველ რიგში მოგესალმებით ყველას და მინდა მადლობა გადაუხადო ევროკავშირს ამ უსერიოზულესი და ძალიან ღრმა პროცესისთვის, შუამავლობისთვის, რომელიც მან წაიყვანა საქართველოში. ჩვენს ისტორიას ასეთი ღრმა და სერიოზული ჩართულობა ევროკავშირისა პოლიტიკურ პროცესებში საერთოდ არ ახსოვს. ნეტა მანამდეც ყოფილიყო ასე ჩართული, ალბათ სულ სხვანაირ საქართველოს ვნახავდით დღეს. დღეს ჩვენ მხოლოდ ძალიან სერიოზული მადლობა და მადლიერება უნდა გამოვხატოთ ევროკავშირის სხვადასხვა შტოს მიმართ, მათ შორის ევროკავშირის ელჩის მიმართ, ბატონი კარხარცერის მიმართ. და ყველა იმ შტოს მიმართ, რომელიც ასე სერიოზულად არის ჩართული ჩვენ პოლიტიკურ პროცესებში. ეს ნიშნავს, რომ ევროკავშირი ძალიან არის ინვესტირებული და დაინტერესებული იმით, რა მოხდება აქ და ეს მხოლოდ სასიხარულოა. ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მართლაც გვაქვს პერსპექტივა, რომ ევროკავშირის სამეზობლოდან, სადაც ვართ ახლა, გადავიდეთ უფრო სერიოზულ ურთიერთობებზე, ოღონდ რა თქმა უნდა, თუ ჩვენ სწორ გზაზე დავდგებით, რაც ახლა არ ჩანს. ანუ ძალიან დიდი მადლობა ევროკავშირს ამ ძალიან სერიოზული სამუშაოსთვის. ამ ტიპის პოლიტიკური მედიაციის დოკუმენტი, რომელიც ახლა გვაქვს, ნახეთ. რამდენიმე თავად ჩაშლილი სხვადასხვა მიმართულებით, პარლამენტი, CSKO, სასამართლო, პოლიტიკური სიტუაციის განმუხტვა, რა ესე პუნქტობრივად, ხო? არ გვინახავს პოლიტიკური მნიშვნელობის და მხოლოდ მადლობა ეკუთვნის ევროკავშირს ჩვენგან ამ შუამავლობისთვის. ამის პარალელურად მინდა ვთქვა შემდეგი. რატომღაც დავინახე ესეთი ტენდენცია, რომ პოლიტიკოსებმა ჩვენ ჩაგვაყენეს ეგეთ ვითარებაში, რომ უნდა დავდგეთ და ვეხვეწოთ მათ, რომ ხელი მოაწერონ ამ დოკუმენტს ბოლო და განმუხტონ ეს კრიზისი და შევიდნენ პარლამენტში. სოციალურ ქსელებშიც დავინახე აი ამ კრიზისისგან და რაუნდებისგან დაღლილი მოსახლეობის, აი მართლაც თხოვნა მიმართვა, რომ გთხოვთ მოაწერეთ ხელი. მედიისგანაც მიმართვა. ხელი მოაწერეთ პოლიტიკოსებო და დაგვანებეთ თავი, დაახლოებით ამ ტონალურობით. და ხუმრობა დარჩეს და სერიოზულად ძალიან სამწუხაროა და გასაბრაზებელია, რომ ჩვენ დამკვეთი ხალხი, რომელიც უნდა ვიყოთ დამკვეთი პოლიტიკური პოზიციების, დამკვეთი პოლიტიკური დღის წესრიგის, ძევლად ყავართ აყვანილი ამ პოლიტიკურ პარტიებს და პოლიტიკურ სპექტრს და აი ესე ხელები აქვთ გაძაჯვარედინებული და ფეხებს აბაკუნებენ და გატაცებული აქვთ მთელი საქართველოს ცხოვრება და პოლიტიკური დღის წესრიგი ამ კრიზისით. ანუ ჩვენ კი არ უნდა ვეხვეწოთ, ჩვენ დამკვეთები ვართ პოლიტიკური დღის წესრიგის, პოლიტიკური სპექტრისაზმი და კი არავის არ უნდა ვეხვეწოთ. არც ხელისუფლებას, არც ოპოზიციას, რომ ამ დოკუმენტს ხელი მოაწეროს. არა, ჩვენ უნდა ვთქვათ, თქვენ დაგждით, თუ მას ხელს არ მოაწერთ. იმიტომ რომ მოგტაცეთ ჩვენი ქვეყნის განვითარების თვეები 6 თვის განმავლობაში. პოლიტიკურმა ელიტებმა, პოლიტიკურმა სპექტრმა მოგტაცა ჩვენ ყველას, აი ჩათვალეთ, რომ ჩვენ 31 ოქტომბერს დავიძინეთ, ჯერ არ გაგვიღვიძია როგორც ქვეყანას. იმიტომ რომ პოლიტიკური სპექტრი სარგებლობს ამ კრიზისით და მას გატაცებული აქვს პოლიტიკური დღის წესრიგი, საუბრობს, გატაცებული აქვს შესაბამისად მედია და საუბრობს მარტო ამ კრიზისზე იმის მაგივრად, რომ რა გააკეთოს. იმის მაგივრად, რომ ისაუბროს
ხალხის პრობლემებზე და წინ წაიყვანოს ქვეყანა. ჩვენი ქვეყანა წინ რო არ მედის, ეს ხო ვიცით. გარეთ გამოიხედავ და აგეტირება ისე დღეშია ჩვენი ეკონომიკა. ისე დღეში ანუ განადგურდა სარესტორნო ბიზნესი, განადგურდა მცირე და საშუალო ბიზნესი. ქვეყანა არის კორუფციის ჭაობში. ფასები გაძვირებულია, ადამიანები ლარებს ითვლიან. ლიბერტი ბანკის დირექტორი გამოდის და ამბობს, 5 ლარზეო რატო გველაპარაკებითო აქო? ხო ხდებითო თქვენ და 5 ლარზეა მარტო საუბარიო. 5 ლარს ითვლის პენსიონერი შედის აფთიაქში, სადაც უკვე ვეღარ იხდის იმ წამლის ფულს. და ამ პირობებში დღეს შეხედეთ თქვენ ეთერებს, რაზე არის ლაპარაკი? გაკოტრებული 3%-იანი პოლიტიკოსები გამოდიან და ლაპარაკობენ კრიზისის განმუხტვაზე. მე-6 თვე მიდის. ხალხნო, თამარ მეფე მოელაპარაკა ყუთნუ ასლანს. თამარ მეფე ყუთლუ ასლანსაც კი მოელაპარაკა, იმიტომ რომ ქვეყანას ესე ჭირდებოდა. და ესენი გაჯიქებულები ფეხებს გაბაკუნებენ იმის ხარჯზე, რომ ჩვენი ქვეყანა თავის წვენში იხარჯება, საკუთარ ბრაშში ვიხარჯებით და ჩვენი დღის წესრიგი არ ხორციელდება. აქეთ ათასობით ადამიანი იკრიბება ნამოხვანზე და ნახეთ, რამხელა მიტინგებით დაჭირდათ, მოეწყოთ, რომ ისინი მოხვედრილიყავენ მედიაში. პოლიტიკურ სპექტრს აყვანილი ვყავართ, ჩვენ ტყვეთ. აყვანილი ყავხართ ხალხნო, თქვენ ტყვეთ. იმის მაგივრად, რომ დილიდან საუბარი იწყებოდეს პენსიების სესხებზე, როგორ ძარცვავენ პენსიონერებს და მთავრდებოდეს წამლების ფასებით. პოლიტიკოსები იპრანჭებიან ტელევიზორთან და ლაპარაკობენ, ეს მძიმე არ მოგწონს, ეს წერტილი არ მოგწონს. ქართულ ოცნებას დღესაც არ მოუწერია ხელი. ამ შემოთავაზებაზე ჯერჯერობით არ მოუწერია ხელი. იცით რატო არ მოუწერია? იმიტომ რომ აწყობს მას ეს კრიზისი. რაც უფრო დიდი ხანი გაგრძელდება ეს კრიზისი, მით უფრო ნაკლებად გვექნება ჩვენ დრო და საშუალება, რომ ვილაპარაკოთ პრობლემებზე. ჩართავ ტელევიზორს და იმის მაგივრად, რომ ჩვენ ვილაპარაკოთ, რომ წარმოება ვერაფერი ვერ გააკეთეს ამათმა ეკონომიკაში, ისევ ეხვეწებიან ტურისტებს, რომ შემოვიდნენ. აი ამის მაგივრად ისევ ვილაპარაკობ ჩვენ ნომერ რაღაცა მე რაღაცა რაუნდზე. 60% მოსახლეობისას მოწყინდა საუბარი ბოიკოტზე. სახალხო დაკვეთაა, რომ დაუბრუნდეთ პრობლემებს. ამ პირობებში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ვიცოდეთ, ჩვენ ვართ პოლიტიკური დღის წესრიგის დამკვეთები. ჩვენ შეგვიძლია ავდგეთ და უთხრათ პოლიტიკოსებს, რომ თქვენ თუ არ ილაპარაკებთ საქმეზე, თქვენ თუ არ შეასრულებთ ჩემ დაკვეთას, თქვენ დაისჯებით. დაისჯებით კონკრეტულად იმ ხმებით, რომელსაც თქვენ არ მიიღებთ. მე როგორც ყოველთვის, ჩვენ ხალხისთვის ვრჩებით ამ პრობლემების სადარაჯოზე. სამწუხაროდ, რახან მედია გატაცებული აქვს აი ამ თემას, ძალიან რთულია ჩვენ გავიდეთ და ვისაუბროთ იმ თემებზე, რომელიც თქვენ დღის წესრიგშია, მაგრამ საბედნიეროდ არსებობს სოციალური ქსელები და სხვა საშუალებები, რომ თქვენი ხმა გავიტანოთ. ამიტომ, მეგობრებო, ჟან მიშელის ეს დოკუმენტი არის ძალიან კარგი, მხოლოდ მადლობა ეკუთვნის ევროკავშირს. ეს არის კომპრომისული დოკუმენტი. იქ არ არის გოლები და პენალტები შეტანილი პოლიტიკური, მაგრამ რა არის იმედი ქონდათ? პენალტი შედით უნდა გაიტანო როგორც პოლიტიკურმა ძალამ, ხო? და რაც არის შესაძლებელი კომპრომისის ფარგლებში, ეს ამ დოკუმენტში არის. ახლა პოლიტიკურმა პარტიებმა მიიღონ გადაწყვეტილება პირველ რიგში ხელისუფლებამ. ან წაიყვანენ ქვეყანას წინ, რითაც არის შესაძლებელი და ელემენტარულ რაღაცებს მოუგვარებენ ადამიანს, ან ჩვენ ისევ მოვიხარშებით ამ საკუთარ წვენში, რაც უნდა დაუჯდეს პოლიტიკურ ფასად იმ ელიტას, რომელიც თქვენ გელაპარაკებათ ტელევიზორიდან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ამჯერად გემშვიდობებით და დროებით.